საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. Миша, Кутайში არიგებს პულს და ხალხი ეკითხება. ეს პური კი კარგია, მაგრამ სანახაობა სად არისო და მაღალი პასუხობს 1-2 წელიც მაცადე და პარლამენტსაც გადმოვიტანო. Gia tortaze qvebats magazepshi vicebo im dges konstruktsiulebma vikeipedo ise davtverit kinagam prezidentis impeachments movatselit khelio kide kai chakhvadze iqo khizeli da ar migishva torem david upebodit Sagan, și dobisat cu nesdale cu tepșie, ovul ghiuri gadat sema, ovul ghiuri apepi vasico odișvili zgan, dar mi-am gadat sema istamponi vasico odișvili gahlavat. Kidev erti kuchur politikuri skandali. Gushin konstruktsiul kristian demokratebs kushashi janmrteli mokalakeebi miughtnen da KDMLebis da mosakhleobis shekhvadra chashales. Rasmi arogneli khar khals debi tsakmebuli tsebaguli erti tsakmebuli. Birjaze shendge khar da etkoba shen khar michoba. Ხმაური ბოგდან ხმელინსკის ქუჩაზე მას შემდეგ დაიწყო, რაც ქრისტიან-დემოკრატების წევრებისა და მოსახლეობის შეხვედრაზე უცნობი პირები გამოჩნდნენ. მათ შეკრებილ მოსახლეობას ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს. როგორც ინგა გრიგოლი ეუყვება დაუპატიჟებელი სტუმრები ნაციონალური მოძრაობიდან, ისინი სამგორის რაიონის დეპუტატის ხვიჩა სანაიას მეგობრები და მხარდამჭერები იყვნენ. მინდა რომ წარმოგიდგინოთ თქვენ, აი როგორი გაცისკროვნებული სახე აქვთ ნაციონალური მოძრაობის ზონდერ ბრიგადის წარმომადგენლებს. აქვე ისმოდა ასეთი ფრაზებიც, რომ ეს არის ხვიჩა სანაიას Sanaias ubani, rom ubani pativs cems khvicha Sanaias da misi samegobro ar daushobs rom Sanaias kritika moxtes. Diex, isev kucha, isev gatsev gamotseva, isev sadzmos da ubnis traditsiebis ganukheli datsva da es qobelive chvens kriminalur mentalitet damartskebul da viktimizatsia dakveitebul tveqanashi. Tumtsa, akhla mgoni me zedmeta takhshpoti. Ashkara akhla es garcheva ukve dzireulda da shinarsobrivat ganskhovdeba im zveli zvelbichuri garchebebisgan romlebis chvens khalakshi magalis gamarjvebamde khtebod. Diakh es ukve akhali garcheva demokratiisa da liberalizmis aromatit. Diakh mashin vigats gamkhtari da shavebshi chatsmuli chatsutskuli khalkhi virchevnen sakmes da soret es iqo ubedurebis satave. Soret chatsutskva iqo magambavshi problema, torem ise ubralo verbaluri komunikatsia da ganskhovebuli azrebis gatsla gamotsla misasadmebelits ki aris ki. Ara, mere ra ekha rom am ubralo asta gatsla gamotslisas ziritada deda, dedis zvlebi, tsikhli da akhvietakedan, saxes agakhevda, sva mzgavsi shinarsis sitqebi da sitqata shetakhmebebi ismis. Tavaria rom gamchmakheblebi agar ikuzebia. O, a es aris chveni umtavresi monapovari da demokratiis gamarjveba. Svatashoris am biznisken mimavali gza ariqo ekhla iavardit mopenili. Pirlod etapze garkveuli tsarmatebebis miukhedava jer kidav iqo tsalkeuli chatsutskvis pretsedentebi, magram chemi magali tsina adagobebs ar შეუშინდა გამოუსწორებელი ჩასოცკულები დაატუსაღა მერევის ხალხი დაიახლოვა ვინც მხოლოდ ფულისა და არა იდეის გულისთვის იკუზებოდა გაათამამა გააბლატავა საკუთარ ზონდერ ჯგუფებში შეიყვანა და ისე გაასუქა რომ ახლა ძალიანაც რომ მოინდომონ ვეღარ ჩაიკუზებიან გოდა მიდი მაღალო ეხლა მოვახმაროთ ეხლა მილიონები ჩვენი ზონდერების გასუქებას თორემ გახდებია შაბებს ჩაიცვამენ და ისე ქურდულს დაუბრუნდებიან და დააბრუნებენ ჩვენს ქუჩაში მიდი მიდი არაფერს არ მოერიდო აი ჩემი 4 თვის ხელფას მოგცემ და აი სერგოც დადებს ხო ხო და სამონტაჟოშიც აკრებენ ბიჭები ოფში აქვს ესე ქურდულის დასამარცხებლად წაიღე და გაასუქე ჩაცოცკულები აღარ დაგვიბრუნო ისე 10 წლით უკანდელ ქვეყანაში არ ჩააცუცკო ეგ ვერ აგები კაცო თუმცა მოიცა მგონი ცოტა ავჩქარდი უცა უი ეს ხალხი მოჯლუგუნებს რომ ურტყავდა და ესა რომ აგინებდნენ ქრისტიან დემოკრატებს აი ეგენი არც ზონდერები ყოფილან და არც გამჩმახებლები ესენი ყოფილან ფანები კაცო დაგითხრათ რომ ჩვენი კოლეგების მრავალფეროვან ფანტაზიებს უკვე საზღვარი აღარ აქვს. პირდაპირ უძახი რომ აქ არაფერშუაში არ არის თვითონ პარტია. ჩვენც ხშირად დავდივართ მოსახლეობას სადაც არ ხშირად ვიწევს განსხვავებული აზრის მოსხმენად მათ შორის კრიტიკულიც კი. და ახლა რამდენი ინგა გრიგოლიას ფანს გამოჩნდება იმ შემთხვევაში ჩვენ პრესკონფერენციები მოვაწყოთ და გვეთქვის კრიტიკულ სიტყვებს მე ვფიქრობ ეს არის არასერიოზული. დიახ რა ეხლა რა ისა ინგა გრიგოლიას თუ ყავს ფანები ეხლა ისა ისნის რაიონიდან საკრებულოში არჩეულ ხვიჩა სანაიას რა არ უნდა ყავდეს ეხლა არ უნდა დაიცვან ახლა თავისი კერპი.
Magram da vici, ecla Inga Grigolias fanebs gaugeb da mesmis ecla, magat kerps ate ulits levis ganmalobashi reitinguli gadatsamebi miqavda televiziashi da. Am khvichas fanebis ecla ra gitkhrat, ra vici. Simgherebs egan mgheris firmebshi egar tamashobs artsekobs da arts leksebs artsers da. Ra vici ecla, ratom ga una igos ecla adamiani magis fan. A gamaxsenda. Batoni khvicha sakutar kabinetshi khatavs. Khatavs kho. Nu am zădeps, tu ubralot să-i dai câte showdobs Benjamin Franklini surateps. Tan ubralot ești chiar am. Zvane, xas xasa cagalze, șesrulebul Benjamin ești showdobs da. Și am de câtăvise fanepsi urigeps. Ho da bai caraga să cu ieriarom. Mici și măcmele bici. Cunt magari da jangoni taxafse taquanis pusemle bici. Bravlat moizeb nebian chuez. Dam showul. Magram mainz xelum nebici. Barulit gashgentil cuvernaș. Sakartvelo dan uamravi mokalake midis utskhoetshi. Svadasva misit. Zogierti madgani ganmanatlebelia, zogi reformatori, magram utskhoelebi khshirat arts tu megobrulat khdebian reformator kartvelebs. Egiptidan deportirebuli sakartvelos mokalake tbilisshi uko chamovida. Sasqulis ukanonot gadoqvetis pravldebit Georgi Mosidze egiptelma samartaldamtsoreba Egipte-Israelis sasqvarze gasuli tslis dekembershi daakaves. Ძალიან სამწუხაროა, როდესაც ასეთი ნათელი მიზნებით აქსილი მიდიხარ ხალხთან და ისინი გმტრობენ. Scotașul este cel mai aflobil zemi de mogetru, romelic, titkmis analogiu situația și agmoșt. Ex-slijani, bednieri, bita democrații, gadahlili, ce mi-e gobari, ucna urma, azreba șeipro. I sam bogda, ai sakartvelos și rom, asetim, didrebi, da bednieri, bivat. Ce ni tana medrove, ahlu, agmosavletis, da, agmosavlet Europis, kvernebi, șinț armoidgine, usamartoba și de simnele și scorobin, vasico. Da, arci copilan turme, dalhine bulni. Mă rog, să-l ghiti humanisti, valde bulivar, movtska, ia micier, samotresta, gave martu, im kvehnem și sadat, ha, suam ravi probleme, biaxo. Ai kra guta nabatita, cavid. Ძალიან უძნელ დებოდა ბიზნესის დაწყების კუთხით პირველ ადგილზე ყოფი ქვეყნის დატოვება. Მაგრამ უკან არ მოუხედავს ისე გაიქცა თავქუდ მოკლეჯი. ჩემმა მეგობარმაც ბევრი იარათუ ცოტა ეგვიპტის საზღვარს მიაღწია. Თავიდან იფიქრა ხა ჩუმად შევალ რადგან სამსახურით გადაღლილ მესაზღვრებს ხა რო გავაგვიძებ ხა არ იქნება ეს ლამაზი საქციელიო მაგრამ თავხედმა მესაზღვრება მაინც შეამჩნიეს და კითხეს ვინ ხარ აქ რომ მობლაკუნებ ამ ქვეყანაში აქ რა დაკარგვიაო ce mă megobarba miuco, me milioneri humanisti vor da cu anta democrații și da slabilurobis, da sa puțin blat mobsulvaro. O, eg marta haeriut cu ce bada. Romeli cu echni dar ca tu saidum lu araris gaguim hileu. Sakartvelo danvar, Georgia, Georgia, utra humanistma. Eg romelia, corupția da criminali ro damarts, ca iscu echana, oh, kio, kio, pasuha humanistma. Ais economicuri gargoaro muachtina, ecu echana, oh, ki egariso. Ais prezidenti, magali democrati, șucurarum gizit, ecu echana, oh, diah, egaris n-am dilat gamoițanit. Oda, davai ga, ecu echana, sa n-am soțhali, ca torem, gaga șucurem, și aperisto și ena, oda, gamoa deportes, ce mi megobar. Rigiti idealisti, atiata sobit, cartel idealista șoris. Asia, patronibu, bnel da agresiul halkeps, democratii sena, sa e tot ares. Magra, tu e mai țadit, țadit. Ce ni megobari leiboriste, bida mati lideri Shalva Natelashvili, ahali inițiativit gamodia. Matundat kvehana, kvele șapiska nixna. Leiboristului partia culav prezidentis impeachments moitxos. Partis mir uko shemushaobulia dokumenti romelshits prezidentis gadadgomis mizezebia chamotvlili. Leiboristebi tserils khel mosatserat qela opozitsiur partias gadaugzavnian. Sazogadeobas ki sakutari motkhonebi Shalvan Atelashvilma prezidentis sasakhlis tsin gamartul aktsiaze gaatsno. Dokumentit moatseret khelis khels vaatsert. Kveqnis mtavari borotmokhmedis kriminal diktator Saakashvilis mraval partiuli gadadgomis motkhonas. Ჩვენ ნახავთ პოლიტიკური პარტიების პოზიციას და გამოჩნდება ვინ თამაშობს ოპოზიციონერობას და ვის უნდა საქართველოს განთავისუფლება აი ამ გველაშაპისაგან. ჰარი პოტერი და ლეიბორისტული ქვა. Ეს არის პრეზიდენტის იმპიჩმენტის მესამე სერია, სადაც მთავარი გმირი და მისი მეგობრები გველაშაპის დასამარცხებლად სხვა ოპოზიციურ ქვებთან აპირებენ გაერთიანებას. Ბატონმა ჰარი ნათელაშვილმა პრეზიდენტის იმპიჩმენტის დოკუმენტის შექმნა და აპირებს, რომ სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც გაუგზავნოს ხელის მოსაწერად, მაგრამ ვინ მოაწერს და ვინ არა, საქმე ზუსტად ამაშია. Cristian democratebi khels ar muatseren imizezit rom sanam magals teleimets ar davabrunebinebt patarkatsishvilebis ojakhistvis manamde magali unda vaatsamot prezidentis skamzeo EDP uprosorat guram shakhvadze ar muatsers khels itqvis jer elitaruli korruptsia unda vipono mere aghmobkhra da mere rats kiram yak shechmuli magals sul ukan unda amoagebino da amitom ekhla magalis tsasla ar matsqobs Gratulii partiați ar muatsers khels ver chamodis ekhla okruashvili da misha rom tsavides ekhla khom da asreb sva da darcheba isem sazvlebs gareto
eronuli forumet sarmoazers. Zara, radgan, ger sarcemno kodeksi aqt gasaumjobesebeli da. Meri am gaumjobesebuli kodeksit magali qav dasamartsxebeli. Ჯერჯერობით უპარტიო ლევან გრეჩიხაც არ მოაწერს ხელს, მაგრამ ეხა თუ ძალიან თხოვთ, სმაკაცურად იმპიჩმენტის დოკუმენტზე კრესტიქს დაგისვა. ე დაჩით გველეშაპთან მარტო ჩემოლეიბებო. დაღაუნაკნათ ახლა. ერთადერთი გამოსავალი გრჩებათ. დაათრეთ ამერიკის მეფის ნაცვალი ჯონ ბასი. გადახვიეთ ხელი და მიადეკით გახეული მთვრალები ალბერის რეზიდენციას და დაიყვირეთ. მიშა გამოდი უნდა დაქტუალოთქო. Oh, magali ar gamova, magram vegar sheva ekhla avlabris rezidentsiashi vegar asodes. Anu, radgan ar gamova, vegarts sheva. Aha, kho gagamarjobinet ekhla tsetskhis mrkvel goleshaptan brzolashi. Akhla damishnat shinagas sakmeta saministros upros, anu ministrat, kho. Radgan grznop rom vanos shemsveli mkholod me var. O anu moudi var. Ახლა ბების ეთერში რეკლამის წინის მიღების დრო. რეკლამის წინი ჩვენს ეთერში. ესაწყალი მაღალი ზლიერავად გამხდარა არც დიდება ეამა ჩამოხმადა გაყვითლდა მოიწვი ეს ექიმად შალიკო და ნათელა ოფლი მოადინეთო დარიგეს დათუნა პრეზიდენტის იმპიჩმენტი ეს საწყალი ოპოზიცია უბრალო გამვლელებისა და ნაციონალი ქალების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა გთავაზობთ ნაციონალ ფანებს რეზინის ხელკეტის ექსტრაქტით. თუ თქვენ გსურთ რომ დაამარცხოთ სხვა პარტიის ფანები, მიიღეთ ნაციონალი ფანები პრესკონფერენციის წინ და ისინი 24 საათის განმავლობაში იზრუნებენ სხვა პარტიის ფანების დამარცხებაზე. მათ უკვე თავისი ფანები დაამარცხეს გურამ ჩახვაძე, ნინო ბურჯანაძე და ინგა გრიგოლია. ნაციონალი ფანები, ჩემი ფანი ჯობს შენსას, არა ჩემი ჯობს შენსას. არიქა ხალხო ზასაობის უფლებას გვართმე. ბოიფრენდების და გერლფრენდების ტუჩებში ვეცილებიან. დიახ, ზუსტად ასეა. საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსზე წავაწყდი სტატია, საიდანაც მინდა შემოგთავაზოთ პატარა მონადირი. რიყის ახალ პარკში დღეს მოქალაქეები კოცნის აქციას გამართავენ. აქციის ორგანიზება Facebook-ის საშუალებებით განხორციელდა და პარკებში კოცნის თვითნებურად აკრძალვას უკავშირდება. ფილისელები შეეცდებიან ამ ფორმით გამოხატონ პროტესტი პარკებისა და სკვერების იმ ადმინისტრაციების წარმომადგენლების წინააღმდეგ, რომლებიც მათ ამ კუთხით აკრძალვას უწესებენ. გამაგიჟებს ეს ხალხი. რა საპროტესტებს, რა უაპროტესტებს, გამარკვიეთ რაღაც. ზასაობას ვინ გიკრძალავ? რა სიცულელე? ჩემი მაღალი პირველი მოწინააღმდეგე იმისა, რომ ზასაობა არა იკრძალოს, ხო? თუ გახსოვთ, ვისა, გაგახსენეთ, თუ არ გახსოვთ. ჩვენი მაღალი არის, ხო, რომ მიგვითითა მთელერს აგერ, ვისა, სკვერები, აგერ ბუჩქები და თქვენი ცით ხალხო და ეხა. მაღალის ასეთი ინიციატივის მერე ვინმე გაბედავდა ეხა ზასაობის აკრძალვას? გინდა ცასი არ იყოს ეხლა და ვიღაცას ისა დაავიწყდა მაგალითად ეხლა მაგალის ეს ნათქვა. მაინც რა არის ეხლა საპროტესტო ვერ ხვდები. ხელისუფლება უკვე ზრუნავს ამ პრობლემის გადასაჭრელად. მოიცადეთ ცოტა ხანი. ვერ გადაიხდით ნაგვის გადასახადს, მე ჩემი მთავრობა ჩაგიჭრით დენს, ჩაბნელდებით და იზასავეთ რამდენიც გინდათ. ხო, და ვინ დაგინახავთ? ხო. ერთი დისკომფორტი ის გექნებათ, რომ ნაგავში მოგიწევთ ზასაობა. მეტი არაფერი. ჯონდი ბაგათურიამ უმრავლესობის დამარცხების ახალი მეთოდი მოიგონა. ებრაელებზე ანეკდოტების მოყოლით მიიმწყდება და ლიკვიდაცია. თან სწორედ პარლამენტის ქუთაისში გადატანის განხილვისას. კანონპროექტის მიღება არ გამოიწვევს დამატებით ხარჯებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან. მერე კანონპროექტს გავლენა ბიუჯეტის საშუალო ნაწილზე არ აქვს. კანონპროექტს გავლენა ბიუჯეტის ხარჯის ნაწილზე არ აქვს და ახალ ფინანსურ ადებულებებს არ იცვევს. კაცო, ებრაელის ანეკდოტი მაგზენდება ებრაელს რო კიცოს, ფული საიდან მოგაცოდა ტუმბოჩკიდან? ტუმბოჩკაში ვიდებ ჩემი ძოლიო. შენსაც ვინაც მევაძლეო კაცო, ჩემი ძოლი წესიერი ქალია ბიმისებსო, ეჭინა კაცდა. და შენ ვინ გაძლევსო და? ხობით შენ საიდან იღებ? ხობით ხარ ტუმბოჩკიდან? აი ეგრე გამოდის ეხლა. რამდენიმე 100 მილიონზე მეტი ხარჯი უნდა გავწიოდა? ხარჯი აჯდება. ეს საიდან მოიტანეთ ეხლა ეს არაპოლიტკორექტული ანეკდოტი, ა? რა უსგავსობა კაცო? Ну так вот, თქვენ ჰიტლერის იდეებს იზიარებ. ბადრონჟონი, ხომარ იზიარებ ჰიტლერის იდეებს? ხო, კაი, მაგრამ მაინც ფარული ანტისემიტი ბრძანდები. თან ეს ანეკდოტი ბენდუქიძესეა, ბადრონჟონის. ტუმბოჩკაში მაქვს ფული. მაგრამ აშკარად ებრაელებზე ქსიამოვნებთ ანეკდოტების მოყოლა.
Da, iz ghimilitan rogor daktamashebdat saxeze kha. Garda amisa Kutaiselebits ar gekhatebat tslat gulze. Aba ekha sva ramizezit unda gidodet rom parlamenti ar gadavides Tbilisidan Kutaishi da Kutaiselebis elementaruli tskhovrebis pirobebi ar gamossordes. Rom qvela Kutaiseli pulshi ari khchobodes. Da rom Kutaisis torpedon chempionta liga ar moigos. Gamarkvel patron jodi, ratom khat asedi gulkva. Naționalul მოძრაობის მიზანი ხომ სწორედ ეს არის. Თქვენ კიდე ცდილობთ რომ ყველანაირად შეუშალოთ ხელი. Ყველა მეთოდით იბრძვით, დაასმენა, პროვოკაცია. Მაგრამ აი, პალიკო კუბლაშვილის პასუხი თქვენ და თქვენს თანამოაზრეებს. Არ არის საჭირო ამდენი წვალება რა. Პირდაპირ თქვით რომ არ ხართ იმის მომხრე რომ გადავიდეს ქუთაისში, მაგრამ რა არის ამაში გაულკვა? კონსტრუქციულ ოპოზიციას წადით ხავს მოეჭიდეთ. Da subtavebis mosakrebeli kanonis mikhedit ertsul mosakhlese tveshi 3 lars aruna agemadebodes. Ai aseti ambavi momitana interpes news gym. Da akve statiashi vkitkhulobt rom Tbilisis meris akhali initsiativis mikhedit suladobrivi gadasakhadi ukhmdeba da dasubtavebis mosakrebeli mokhmarebul elektroenergiaze ikneba damokidebuli. Anu tvis ganmalobashe ojakhis mier mokhmarebuli kilowatt saatebis motsuloba 0.500 larze gamravldeba da qoveltviuri gadasakhadi ase gamoitvleba. Აღნიშნული ცვლილების განხილვა საკრებულოში დღეისთვის არის დაგეგმილი. Ტანადო, ეს თქვენ ხართ კანონს რომ არ გვე? აა, ეს ის არ არის, რაც მე მგონია? აბა რა არის? არა, აშკარა ჩანს, რომ კანონის წინააღმდეგ მიდიხართ. Ეს ალბათ სისხლის სამართლის დანაშაულადაც კვალიფიცირდება, თუ არ ცდები და წესით თუ კანონი დაირღვა, გისოსებს მიღმა უნდა განაგზოთ თქვენი საარჩევნო კამპანია, ხო? Diacat, zusadat ase ikneba ekla. Akhshmotebuli sazogadoeba gamova kuchashi da moitkhos tkes dasjas tanado. Magan de ar dabrundeba mudmivi dislokatsiis adgilebshi, saram tavisas ar gaitans. Me kho vitsi, rogori protestis gantsda aks khalks. Tumsa ara ara. Kartvelikatsi ekla ise rogurizams rom am motkhovnes misha gadadekis da Amerikis shertebulo shtatebo gaetri Afganetidan motkhovnebit sar moaqols. Shemdeg შემდეგ ხელისუფლება რუსეთის აგენტობას დააბრალებს და წამოიკიდებს ხალხს. მერე თავპირს დაუბინტავს და ტანადი მაინც მიიღებს თავის მზაკრულ ცვლილებას. ახლა გთავაზობთ რუბრიკას იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები, რომელშიც ერთი კვირის განმავლობაში გამოთქმული 10 საუკეთესო ფრაზა მოვაგროვეთ. მე-10 ადგილი. ეს ყველაფერი არის მართლა განწირული ფარტხალი ხელისუფლების, რომ ამას კარგად იცის, რომ მისი დღეები არის დათვლილი. მეცხრე ადგილი. საკადრო ცვლილება მთავრობაში კახა ბაინდურაშვილმა თანამდებობა საკუთარი გადაწყვეტილებით დატოვა ფინანს და უკვეყოფილი მინისტრის საქართველოს ფოსტას უხმძღვანელებს. მერვე ადგილი. წარმოგიდგენთ დიმა გვინდაძეს, ის ფინანსამონის სამინისტროში მუშაობს უკვე ბევრი წელი, 6 წელზე მეტია. მიჰყავდა მას აქამდე და ჩაბორებული ჰქონდა საგარეო ვალის პრობლემატიკა. მოგეხსენებათ, რომ სწორედ ამაში იყო საქართველო ძალზე წარმატებული წელს. მე-7 ადგილი. 2008 წელს თუ გავეხსენებთ, როდესაც საფრანგეთის ელჩი საქართველოში ბატონი ერიკ ფურნიე დასვის გარეშე ბატონ კახალომაიასთან ერთად ჩავიდა რუსების მიერ ოკუპირებულ გორში, ან და კიდე ფაქტიურად მარტო გააჩერა რუსული ბანდფორმირებები შემოჭილი, როდესაც მან ფრანგული დროშა აღმართა საჩხერეს საცხენელ ბაზაზე. მე-6 ადგილი. ფლომის თავმჯდომარეა ბუტაფორია კი არა ბატონ ლევა. ასე არ არის, არაფერს არ ვარგო რეგლამენტს ეხა კარგით ეხა თქვენ მასწავლით მე რეგლამენტს გაცო. თქვენი წონა რეგლამენტი მაქვს დაკითხვა. მე-5 ადგილი. ამ ქვეყანას არასდროს არ უთქვამს უარი თავის ღირებულებებზე, პრინციპებზე, იმ შესაძლებლობამ, რომელიც გააჩნია ამ ქვეყანას და თქვენ პირადად, ბატონო პრეზიდენტო, მისაც თქვენს ქვეყანას საშუალება მიეღწია დიდი წარმატებისთვის. მე-4 ადგილი. ახალი რეფორმით საქართველოს მთავრობა იღებს პასუხისმგებლობას, რომ პატიმრებს ღირსეულად მოექცეს. მე-3 ადგილი.
თქვენი ქვეყანა უახლოვდება ევროპულ მიდგომას პატიმრებთან მოპყრობის საკითხში. მეორე ადგილი. Პირველად იმოსვენი ჩვენ გავიარეთ საკითხი, აქვს ძალიან ბევრი დადებითი მხარე, დასუფთავების მოსაკრებული სისტემა გახდება უფრო ეფექტური. პირველი ადგილი. საოკუპაციო ზოლთან ახლოს იქნება უფრო მეტად საკანონმდებლო ორგანო და ჩვენ სიმბოლური დატვირთვა ექნება იმას, რომ არავისი არ გვეშინია. ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.